Თბილისის ნაწილს წყალი დღესაც არ მიეწოდება. ციცამოში დაზიანებულმა წყალმარაგების სისტემამ კერძო სექტორის ნაწილის დააზარალა. სილამაზის სალონებში ჯავშნები გაუქმდა, რესტორნებში კი წყალს ქსელური მარკეტებიდან ან მეზობელი უბნებიდან იმარაგებენ. GUP-ში აცხადებენ, რომ სისტემის აღდგენის სამუშაოები ერთ კვირაზე ნაკლებ დროში აღდგება. სარესტორნო ბიზნესში კი ამ დროის მანძილზე ობიექტების საქმიანობის გაჩერებას არ გამორიცხავენ. გიგა ბენია ესაუბრა კერძო სექტორის წარმომადგენლებს. გიგა, როგორ მუშაობს ბიზნესი წყლის გარეშე და როგორი ეფექტი აქვს უწყლობას მათ ეკონომიკურ საქმიანობაზე? ანუ უკვე 48 საათზე მეტი გავიდა, რაც მცხეთისა და თბილისის ნაწილს წყალი არ მიეწოდება. შესაბამისად, მოქალაქეების მხრიდან წყალზე მოთხოვნა გაიზარდა. ქსელური მაღაზიების ნაწილში მომხმარებლებისთვის გამოყოფილ ადგილებზე სხვადასხვა ბრენდის წყალი ყუთებით არის დაწყობილი. კერძო სექტორში აცხადებენ, რომ ბოლო ორ დღეში სასმელ წყალს იმ უბნებში წყიდულობენ, სადაც წყლის მიწოდება არ შეწყვეტილა. მაღალმა მოთხოვნამ მიწოდების პრობლემა შექმნა, როგორც ვიცი, თბილისის მერიის გადაწყვეტილებით ლებით საღამოს 5-დან 8 საათამდე სადისტრიბუციო ავტომობილებს ქალაქში გადაადგილება აკრძალული აქვს. ახლა დისტრიბუტორთა ასოციაცია და დედაქალაქის მთავრობა შეთანხმდნენ, რომ წყლის მწარმოებლები ქსელურ მარკეტებს საღამო საათებშიც მიაწოდებენ წყალს, რათა მომხმარებელს დახზე პროდუქცია დახვდეს. მოთხოვნა მიწოდება ერთმანეთს ვერ ეწეოდა, შესაბამისად შეიქმნა აუცილებლობა, რომ კომპანიებმა დამატებით რესურსი გამოყონ იმისთვის, რომ მაღაზიაში წყალი ყოფილიყო თაროზე მომხმარებლისთვის. გადაწყვეტილებას გამომდინარეობს მოსახლეობის ინტერესიდან, გამომდინარე იქიდან, რომ მოსახლეობა ფიზიკურად შექმნილი ვითარებიდან გამომდინარე იძულებული არის შესყიდვა განახორციელოს საკმაოდ მნიშვნელოვანი სხვა რაოდენობით, როგორც სტანდარტულად არასტანდარტულად ზოგადად. ქსელურ მარკეტებში წყალზე მოთხოვნა კერძო სექტორის მხრიდანაც გაიზარდა. სარესტორნო ბიზნესი ცდილობს, რომ წყალი სწორედ მარკეტებიდან მოიმარაგოს. მათ ნაწილს წყალი კი სხვა უბნებიდან მიაქვს, ნაწილი ასევე გრაფიკით ფუნქციონირებს. BMG-ს ინფორმაციით, რამდენიმე რესტორანი დღეს არ გაიხსნა, თუმცა მათმა მეპატრონეებმა ჩვენთან საუბარი არის ურვეს. GVP-ს პირველადი მონაცემებით სამუშაოები ერთ კვირაზე ნაკლებ დროში დასრულდება. რესტორატორთა ასოციაციაში კი აცხადებენ, რომ წყლის ერთი კვირით შეწყვეტა კოლაფსის ტოლფასია. როგორც შოთა ბურჯანაძე ამბობს, დაწესებულებების ნაწილი ეკონომიკურ საქმიანობას შეწყვეტს. უფრო რთული ვითარებაა სასტუმროებში. კერძო სექტორში ამბობენ, რომ სასტუმროების დიდ ნაწილს რეზერვუარები არ აქვს. წყალი ნებისმიერ შემთხვევაში იმდენად დიდი პრობლემა არის, რომელსაც შეიძლება გააჩეროს პირანად ეკონომიკური საქმიანობა და შეწყვიტოს ფუნქციონირება ამ პერიოდში რესტორანმა. რესტორანი არის პირობითად დღეს თუ ღებულობს რომელიმე რესტორანი 150 ადამიანს, ამ შემთხვევაში მიიღებს თქვათ 20 და შესაძლებელი იქნება, რომ გაუმკლავდეს ამ შემთხვევაში მოთხოვნას. მაგრამ აქ რო სასტუმროს აქვს 200 და 300 სტუმარი და წყალი არის ყველაზე პირველი დადი ხომილება სასტუმროში, ვერც ერთი რეზერვუარი ამას ვერ შეაცვლებს და დღეს არ არის ინფრასტრუქტურა ისე მოგვარებული, რომ სადღაც რაღაც დიდი რეზერვუარი ქონდეს სახურავის თავზე რომელიმე სასტუმროს და ის მოხდეს შევსება. წარმოუდგენელია უბრალოდ წყლის ერთი კვირით გაჩერება დღეს თბილისში არის კოლაფსი. ძალიან ბევრ ადგილას წყლების არ მენინებენ ვედროებით და რაღაცა ესეთი პირველყოფილი სიტუაციაა. ცალკე საპირფარეშო, ცალკე სისუფთავე, ცალკე ისა, ნუ ყველაფერი ძალიან ის არის რა, რთულად არის. განსაკუთრებულად ეხლა მე წარმოვიდგინე ჩემი თავი ტურისტის მხრიდან, რომ მე რო ჩავიდებ თქვა სადღაცა პარიზში ან და თქვა ლონდონში და იქ სასტუმროში არ აღმოჩნდეს წყალი. ტურის მეორე ნახევა, მეორე მხარეს და კიდე რო რაღაცა უბნებში ვისით, რომ წყალი არის. და ნუ აი ესეთი, რა ქვია, გადარბენა გადბურბენებით, მანქანებით, იქიდან აქედან, აბა იქ წყალი არის, აქ არ არის, თქვენ გააქვთ არა? ხო, აი რაღაცა ესეთი ის არის რა სიტუაცია. ჯავშნები გაუქმდათ სილამაზის სალონებს. დაწესებულებებში, სადაც წყალი მნიშვნელოვანია, მომხმარებლებს ახლა იმ დროს იბარებენ, როდესაც მათ GVP წყალს გრაფიკის მიხედვით კონკრეტულ დროს მიაწვდის. აღსანიშნავია, რომ დიდი სალონების ნაწილს წყალი დღეს აღუდგა, მათ შორის ვაკეში არსებულ რამდენიმე სალონს.
სილამაზის ცენტრები, რომლებიც იყვნენ, ბუნებრივია, რომ წყლის გარეშე ვერ იარსებებენ. ხო, ეს არის ჰიგიენური მოთხოვნის ობიექტები, სადაც წყალი არის აუცილებელი, რომ მომსახურება გაწიო. შესაბამისად, რამდენადაც მე მაქვს ინფორმაცია, მოხდა ჯავშნების გაუქმება და რა თქმა უნდა, ამან გავლენა იქონია კონკრეტულად ბიზნესზე შემოსავლების თვალსაზრისით. ჩვენი ობიექტები არის მცირე ზომის ობიექტები, რომელსაც აი ეს წყლის რეზერვუარების ფუფუნება ნამდვილად უმრავლესობას არ აქვს. არის ობიექტები, რომლებიც მოთავსებული არის ძალიან დიდ ობიექტების ფრთის ქვეშ, ასე ვთქვა, და ასეთ შემთხვევაში არის ხოლმე რაღაცა გარკვეული შესაძლებლობები, თუმცა უმრავლესობა, რა თქმა უნდა, რეზერვუარების გარეშე არის. Georgian Water and Power-ის განცხადებით, სოფელ წიწამურის მიმდებარე თბილისის წყალმომარაგების სისტემის ერთ-ერთი ცენტრალური მაგისტრალური წყალსადენი, რომელიც თბილისში ვაკეს აბურთალოს და გლდანის რაიონების ნაწილს და ასევე ცხეთას სასმელი წყლით ამარაგებს, ავარიულად დაზიანდა. კომპანიამ სამუშაოები გუშინ დაიწყო და როგორც დღეს გახდა ცნობილი, ის სავარაუდოდ ერთ კვირაზე ნაკლებ დროში დასრულდება. მადლობა გიგა, გიგა ბენია საუბრობდა დედაქალაქში წყლის მომარაგების გარეშე დარჩენილი ბიზნესის პრობლემებზე.